შენ არდიაროში შეგიძლია დაეხმარო პოლიციას ძებნილების დაჭერაში. ეს როლი თავად მოვირგე და ვეცადე რამდენიმე სასტიკი დამნაშავე დამეჭირა. ამაში კი დიდი რაოდენობით თანხა ამიღო. თუმცა ყველაფერი გეგმის მიხედვით ვერ წავიდა. ჩვენი ობიექტი იყო მარკ ჯონსონი, რომელიც საკმაოდ მარტივი დასაჭერი იყო, ვინაიდან თავად ჩამბარდა. საში გაქცევა სცადა, თუმცა უშედეგოდ. პირველი დამნაშავე ციხეშია. მე კი ჩემი კუნთური $25 მაქვს. დაიჭერდი ამ ადამიანს $25 სანაცვლოდ. თუ კი არხი გამოიწერე, უარ დაიჭერდი, სრულ ვიდეოს უყურეთ ჩემს YouTube-ზე.